Corona hot. Kojori Tbilisi. Anu Vakis Parki. 15 წუთი და 33 წამი. Ojori Tbilisis ყველაზე რთული პირიქის დაძლევა ერთ-ერთმა ველომპრბოლელმა რეკორდულ დროში მოახერხა. Საკუთარი ველოსიპედი ჩაფხუტი სხვადასხვა დამცავი საშუალება და გადაადგილების გამოცდილება ისის მოთხოვნებია, რომელსაც ყველა ველომპრბოლელი უნდა აკმაყოფილებდეს. Trasis სირთულეს ამიდიც დაემატა და ყინვის გამო ტური მაქსიმალური 10 ბალიანი სისტემიდან 8 ბალი შეფასდა. Ურჩევთ რომ გაითვალისწინოთ ყველაფერი სამუხლეები, ჩაფხუტები არიან ჩვენთანაც ისეთი ტიპები, ვინც სამუხლე არ აქვს მაგალითად და საკმაოდ საშიშია ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მუხლის პრობლემა ძალიან ძიმეა, თავის პრობლემა ვიცით ძალიან ძიმეა და რავი განვითარება მგონი რომ ექნება ამ სპორტს რა, იმიტომ რომ რელიეფი გვაძლევს, მით უმეტეს თბილისის რელიეფი გვაძლევს განვითარების საშუალებას. ძალიან დიდი პოტენციალი აქვს ჩვენს ქალაქს ამ სპორტში. კოჯორი თბილისის ველოტრასა 2007 წელს სპეციალურად სამთო ექსტრემალური ველო დაშვებისთვის შეიქმნა. ბილიკი ველოსპორტის საერთაშორისო ფედერაციამ ოფიციალურად დაარეგისტრირა მსოფლიო სამთო ექსტრემალურ ტრასად და ის მსოფლიოში არსებულ 30,000-მდე ველოტრასას შეუერთდა. 2016 წლის ზაფხულისთვის კი ქართველი ველოსპორტსმენები აღნიშნული ტრასის დაპყრობას უკვე მსოფლიო დონის 20-მდე ველო ათლეტთან ერთად აპირებს. მსოფლიოში არსებს 30,000 ველოტრასა პროფესიონალ დონის, მე მოსაუბრობ თის ბილიკებზე და გუშინ საქართველოს ეს ბილიკი კოჯრის კუსტის გზა შევიდა დარეგისტრირდა ოფიციალურად და ნებისმიერ მსურველს, მსოფლიოს ნებისმიერ წერტილს შეუძლია ჩამოვიდეს. ჩვენ დაახლოებით ივლისის თვეში ველოდებით 20-22 პროფესიონალ ათლეტს, რომელსაც მოყვებათ მინიმუმ 100-120 კაცი მოყვარული. ორდღიანი ველოტური კოჯორი თბილისი ვაკის პარკში დასრულდა. ტურში 3 მოყვარულმა და 10 პროფესიონალმა ათლეტმა მიიღო მონაწილეობა. დღეს პირველად დავეშვი და მივიღე მონაწილეობა ასეთ სერიოზულ ტურში. აი მანამდე ვკატავ დიდი ხანია ვკატავ, ანუ ველო მოყვარული ვარ. ვაკის პარკში ვკატავ ხოლმე ქალაქში და დღეს ახლა კოჯიდან დავეშვი და საკმაოდ რთული იყო და საინტერესო. გავერთე, დიდი სიამოვნება მივიღე. ვაპირებ ამ სპორტში განვითარებას. ვიდრე ქართველ მოყვარულებს მსოფლიო ათლეტები შეუერთდებიან, ისინი რეკორდის გაუმჯობესებას აპირებენ.